არა როგორ მიღალატ ეს როგორ გამიკეთე აი ამას არ გაპატიებ უბრალოდ მოიცა მოიცა არ გადამაგდო არ გადამაგდო და მე რა ხალატი საიდან მოიტანე საერთოდ გთხოვ არ გადამაგდო ცოლს ქრივად თუ დაბიტოებ ცოლს თუ დამიქრივებ გეხვაწამი მე ვარ შენი ცოლი შე დებილო მე კარგი ყვავილებს გაჩქებ ყვავილებს გაჩქებ შე რო გიყვარს იმ ყვავილებს გაჩქებ ყველაზე დიდი თაიგული გთხოვ აი ეხლა გადაგაგდებ და დღეს საღამოსვე 110 მეტი ყვავილი მექნება სახში ან რანაირი ხმარი ხარ საერთოდ რა ისიც არ გახსოვს დღეს რა დღეა ჩვენი ქორწილის იუბილე არა დებილო შენი დაბადების დღე არა ჩემი არა აბა რა დღეა უბრალოდ 4 შაბათია 4 შაბათი თაკო რა იყო გიღალატა არა გოგო რა მიღალატა ვორცხობილო ვჭამეთ უბრალოდ და ნამცეცები დაეყარა ფერთხავ მოიც არ გადამაგდო ადამიანს რა მოგვიდა ბავშვებს ოფლად მიტოვებ არ ყავს ბავშვები დებილო ჩვენ არ ყავს მარა მე ხო მყავს ხო და მithumetas შენ ნაგავო არ გადამაგდო არ გადამაგდო ისოდე არ გადამაგდო თუ არა არ დავფრუნდები სად მიდიხარ ისე მიმოსთან მიდიხარ ხო მოკვდები დებილო რატო დაალომბარდე ის ვერცხლის ლარნაკი რა გინდოდა კარგი ადამიანო ვერცხლის ლარნაკი სკოლისთვის უნდა მომკლა ბაბუა ჩემის ფარფლი მაინც გადამოგეყარა მაგედან დებილო. ვაიმე მოიცადე ხელი მისრიალებს ერთი. და მოიცა, მოიცა, მოიცადე, მოიცადე არ გავშო კაცო ჯერ არ გაიცა, მოიცადე. ხა ერთ ჩამაჭიდები. ვაი! ხო არ გადამაგდო. კარგი მაინც გაიხსენე, სულ სულ რო იხსენებ. კარგი, მანქანა, მანქანა რო გაჩქვე. მანქანა რო გაჩქვე, ხოცები გაიხსენე. მანქანა, მაგარი, მანქანა. აი მე ხადავები, ხო? და შენ გგონია რომ 21 წელს გოგოსთვის 03 მაგარი საჩუქარია? ну шестис моторит кто არ გადამაგდო რა არ გადამაგდო კეხვეწები არ გადამაგდო თუ არა დავწდები ცოტა გვერდით გასკდი თორე სარეცხი მაქვს გაფენილი და რო დამესვაროს იცოდე ჩემი ხელით დაგახრჩო რა ხდება ხო ნამდვილად შვიდობა გაქვთ ნერვიულობ სამეზობლო ვაიმე კი შვიდობა გვაქვს შვიდობა წყალი გადამესხა და ვაშობ უბრალოდ კაცო ამანებეთ რა თავ პამპერსი რა პამპერსი პამპერსი დამავიწყდა ამობეტანა მაღაზიდან რა გვინდა პამპერსი ბავშვი არ ყავს ჩემთვის მინდა ჩემთვის და საერთოდ რა არის კაცო ეს ღალატის გამო მოკლა და ისაღა რა შენ არ მღალატო ხო და ეგ თუ გაიგე მით უმეტეს გადაგაგდებ. არ ვიხუმრე კაცო. ისე ვთქვი, ჩვენთან მოვიდეს სახლში და უპატიჟოთ რაღაცა. და საერთოდ რა არის კაცო ეს რა ქვია გადაგაგდებ მოკლავ. რა არის ეს სამეზობლო რო შეიკრიბა და გვიყურებს. რატო ვიკრებს მეზობლებია და გადმო აგდე. გადმო აგდე. გადმო. აი რა ფიქრობენ შენი მეზობლები და გადმო აგდე. ვაიმე რა იყო საყვარელო რა გჭირს? არაფერი ელენე დაწეკი დაწეკი მეგონა რომ შემაცოლმა გაიგო ყველაფერი და ვინ არის ელენე? შე არა არა კაცო ვინ არის ელენე? ვაიმე აა ელენე დიმარ